საჭიროება მოითხოვდა, რომ ცნობილი განხორციელებულიყო პროტესტებს მისცეს ბიუჯეტში. მერის მოთხოვნით შემოვიდა საკითხი, მას შესაბამისად კომისიამ განიხილა გადაწყვეტილებას დადებითი მივიღეს დღეს. ჩვენ მივიღეთ დღესდღეობით გადაწყვეტება, რომ წლის ბოლომდე იფუნქციონიროს სამ ორმა iPad და შესაბამისად დავუმატებთ სახელმწიფო ფონდი ორი თვის. Და რამდენი შეადგინა სახელმწიფო ფონდმა ორი თვის? Ერთზე არის დაახლოებით 11 დასლარამდე და მეორეზე არის ცოტა უფრო მეტი. Ამ შემდეგ უკვე ახალი წლიდან, ალბათ ახალ ბიუჯეტში, ვიცით რომ ბიუჯეტზე მიმდინარეობს მუშაობა, ახალ ბიუჯეტში ნახოთ უკვე მომავალ წლისთვის როგორ იქნება განსაზღვრული, დაიბებთან დაკავშირებით შეჯიბრებით ჩვენ არაგორს ეს ახალი ბიუჯეტი. კონკრეტული საკითხი, რომელსაც მხარს ვერანაირად ვერ დაუჭერდი, ეს გახლავთ აიპების თანხების გაზრდა, რომელი აიპებიც ჩემთვის არის და ჩვენი გუნდისთვის სრულიად პოლიტიკური აიპი, რომელიც ასრულებს ხელისუფლების დაკვეთას, რომელმაც წინა საარჩევნოდ აბსოლუტურად გაწია კოორდინატორებისა და კომისიების როლი. აქედან გამომდინარე, ეს აიპები არის ხელოვნურად შექმნილი, რომელიც ბიუჯეტის თანხას დაახლოებით 400,000 ლარს გამოიყენებს. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის მიუღებელია ამ თანხების უაზრო ხარჯვა და აქედან გამომდინარე არ დავეთანხმებით.